წელს ძალიან გამორჩეული წელია კომპანია დიოში, იმიტომ რომ შეგვისრულდა 30 წელი, რაც უკვე საქართველოს ბაზარზე ვართ. დღეისათვის კი ვაწარმოებთ უკვე 70-ზე მეტ პროდუქციას. გვაქვს ფილიალები ბათუმში, ქუთაისში, თელავში და ყავს მთლიანად დაფარული გვაქვს საქართველოს ტერიტორია. ყველა ახალი პროდუქტი, რომელიც არის მზისგან დამცავი სისტემები, გარედამცავი ჟალუზები, ავტოფარეხის კარები, ვიყავით ჩვენ პირველები, ვინც საქართველოში შემოიტანა და დღემდე დიო აღიქმება როგორც ესეთი ინოვაციური პროდუქტის გამავრცელებელი და შემომტანი საქართველოში. ყოველთვის ვცდილობ შემოვიტანოთ სიახლე, გავაფართოვოთ ჩვენი პროდუქცია, წარმოება და ფეხი ავუწყოთ იმ თანამედროვე დღეს გაციფრულობილ ქვეყანას. ბოლო პერიოდში საგრძნობლად მოიმატა მოთხოვნამ ალუმინის კარფანჯრის სისტემებზე, მომდინარე იქიდან, რომ ზოგადად ჩვენს ქვეყანაში მშენებლობის ბუმია, აქედან ეს განპირობებული, რომ ალუმინის სისტემები ძალიან პოპულარული გახდა. ვპასუხობთ იმ გამოწვევებს, რაც ზოგადად ევროპაში და მთელ მსოფლიოში არის. ეს არის ენერგოეფექტური პროდუქცია. წელს ჩვენც გადავწყვიტეთ, რომ ეს შევთავაზოთ მომხმარებელს ინოვაციური სისტემები, ენერგოეფექტური კარფანჯრის სისტემები, გერმანული მეტალოპლასმასის პროდუქცია. მუდმივად ვზიდ წარმოებას, ვიყვებით ტენდენციას, რაც არის მთელ მსოფლიოში და როცა ემატება ახალი პროდუქცია, ჩვენც მას ვთავაზობთ მომხმარებელს, ადგილობრივ ფართობზეც ვფართოვდებით და გვაქვს კიდე დამატებითი საწარმოო ფართი წეროვანში, სადაც გვინდა ახალი საწარმო გავაკეთოთ და ასევე გვაქვს საწარმოო ფართი ქუთაისშიც, სადაც პერიოდულად გარკვეული პროდუქციის წარმოებას ვახორციელებთ.